ეთერში ახალი ცხრაზე და დღის მთავარი თემები: გავლენის ინდუსტრია, ხელისუფლებისთვის ბრძოლა, ვაშინგტონელი ლობისტების ბრძოლაში რა დადის. ამ სათაურით სტატიას გავლენიანი ამერიკული გამოცემა ვაშინგტონ პოსტი აქვეყნებს. სტატიაში ლაპარაკია იმ ფაქტზეც, რომ ივანიშვილის მიერ დათირავებულმა ლობისტურმა კომპანიებმა უკვე შეძლეს დაერწმუნებინათ ვაშინგტონი, რომ საქართველოს მოქმედი ხელისუფლების მისამართით მეტი სიმკაცრე გამოიჩინოს. საქართველოს ხელისუფლებისა და ოპოზიციის ვაშინგტონში გადატანილ ბრძოლაზე მასალა გავლენიანმა ამერიკულმა გამოცემამ ვაშინგტონ პოსტმა გამოაქვეყნა. ივანიშვილის ამერიკული გუნდი გაზეთებში მასალებს შესყიდულ მთლიან გვერდებზე აქვეყნებს. ლობირებას ეწევა ობამას ადმინისტრაციაში და მუდმივად მართავს შეხვედრებს კონგრესის წარმომადგენლებთან. ცდილობს, რა ყურადღება მიაპყროს მის საქმეს. მეორე მხრივ, კომპანიებს, პროტესტა გრუპს და ორიონ სტრატეჯის ანგარიშებისა და ოფიციალური პირების თანახმად საქართველოს მთავრობის პიარზე და მათი ინტერესების ლობირებაზე $375,000 დაიხარჯა. ოპოზიციის მიერ ლობისტების დაქირავებაზე განცხადება საქართველოს პრეზიდენტმაც გააკეთა და ოპოზიცია რუსეთიდან დაფინანსებულ პოლიტიკურ ჯგუფებად მოიხსენია. რუსეთიდან დაფინანსებული პოლიტიკური ძალები საქართველოდან დარბიან ბრიუსელში, სხვადასხვა დედაქალაქებში და ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ ნატომ რადაც არ უნდა დაუჯეს, არ დააფიქსიროს პროგრესს და პირიქით თქვას, რომ საქართველოში არის სიტუაციის გაუარესება. შეძლებს თუ არა ბიძინა ივანიშვილის მიერ დაქირავებული ლობი დაარწმუნოს ვაშინგტონი, გაამკაცროს ტონი საქართველოს ხელისუფლების მიმართ? ამ საკითხზე ოპოზიციასა და ხელისუფლებას განსხვავებული პოზიცია აქვთ. ჩვენ გვინდა, რომ თელმა მსოფლიომ იცოდეს სიმართლე საქართველოს შესახებ, მაგრამ ყავს ხელისუფლება, რომელიც პრობლემებს უქმნის საქართველოს დემოკრატიის გზაზე. მთავარი მიზანი არის, რომ საქართველო დაზიანდეს, საქართველოს მართლაც სასოცლო ინტერესი, ახლო ურთიერთობა ქონდეს ყველანაირი პოლიტიკური და ეკონომიკური ურთიერთობა შეერთებულ შტატებთან შეწყვეტს. რაც შეეხება საქართველოს სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, საქმიანობას ამ კუთხით, მთავარი მიზანი კიდევ ერთხელ გეუბნებით, პოზიტიური მიდგომა ეს არის ის, რომ ჩვენ ძალიან ინტენსიურად, ძალიან აქტიურად მივაწოდოთ ინფორმაცია ჩვენს პარტნიორებს. პოლიტიკის ექსპერტი ხათუნ ალაზაგიძე ამბობს, რომ სწორედ ბიძინა ივანიშვილის ლობისტურმა კომპანიებმა შეძლეს ვაშინგტონში ალტერნატიული აზრის ჩამოყალიბება საქართველოში არსებულ პოლიტიკურ ვითარებასთან დაკავშირებით. ბოლო თვეების განმავლობაში და ეს არის პირდაპირ ივანიშვილის ლობისტური ჯგუფების, ასე ვთქვათ, დამსახურება, როცა უფრო და უფრო ადეკვატური ხდება ამერიკის პოლიტიკური ელიტის დამოკიდებულება საქართველოში მიმდინარე პროცესების მიმართ. ვაშინგტონ პოსტის მონაცემებით, ბიძინა ივანიშვილმა ამერიკული ლობისტური კომპანიების საქმიანობისთვის საერთო ჯამში $850,000 მეტი, ხოლო ხელისუფლებამ $375,000 დახარჯა.